რეგიონებში დევნილების მშენებლობები გრძელდება დევნილთა მინისტრმა დავით დარახველიძემ დევნილებისთვის განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით ევროკომისიის წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. საუბარია ფოთში, ახალ უბანში დამატებით 280-ბინიანი შვიდი ახალი კორპუსის მშენებლობაზე, რომელიც მომავალი წლის ბოლოს დასრულდება. ახალ უბანში ევროკომისიის დაფინანსებით უკვე აშენდა 1168-ბინიანი 32 კორპუსი, სადაც დევნილები ცხოვრობენ. დამატებით აშენებულ ახალ კორპუსებში დევნილები მკრევადი კომპაქტური ობიექტები გადავლენ მათივე სურვილის მიხედვით. ფოთში მომავალი წლისთვის უნდა დასრულდეს 7 კორპუსის მშენებლობა 280 ბინაზე. განვიხილეთ ეს საკითხები, მათ ჰქონდათ კითხვები, მოთხოვნები ხარისხთან დაკავშირებით და სხვადასხვა საკითხები. ასევე დევნილთათვის საარსებო წყაროს უზრუნველყოფისათვის პროექტების განვითარება.